იღუმენი ნიკონი. ეძიებდით პირველად სასუფეველ საღვთისას. ძვირფასო დედაო ვალენტინა, მშვიდობა თქვენდა და დებსაც. როგორ ხართ? გავიგე რომ ხელი იდგინეთ. მოგირჩათ თუ არა? უფალი შეგეწიოთ. ხოლო თქვენ ეძიებდით პირველად სასუფეველ საღვთისას. სიმართლესა მისა და ესე ყოველი შეგეძინოთ თქვენ. რატომ წვალობთ ყველანაირად? ვიზიანდებით, ჩხუბობთ, მოწყინებაში ვარდებით, განვიკითხავ და სხვა, იმიტომ რომ არ გჯერავ თვით უფლის სიტყვების. რომ გჯეროდეს ყველაფერს მშვიდად, წყნარად, ლოცვით გავაკეთებდით. რასაც შევძლებდით, შევასრულებდით, დანარჩენს კი ღვთის მოწყალებას მივანდობდით. მაშინ გარეგანი საქმეებიც უფრო ადვილად მოეწყობოდა და სული სახლიც მუდმივად აღეშენებოდა. ჩვენ კი აუცილებლად გვინდა რომ ესა და ეს გავაკეთოთ, ხოლო თუ ვერ ვახერხებთ, ვღიზიანდებით. ერთმანეთს ვეჩხუბებით და საკუთარ სულიერ მდგომარეობას ვანადგურებთ ამით. განა ამას არ აჯობებდა, რომ ღვთის ნება შეგვესრულებინა. ანუ ჩვენი ძალები ყველასთან მშვიდობის შენარჩუნებისკენ, ყველაფერში ღვთის ნების შესრულებისკენ მიგვემართა. და ჩვენი ძალისამებრ ხორცისთვისაც გვეზრუნა. თავის დროზე უფალი შეგვივსებს ნაკლულ ლევანებას, რამე თუ უტყუარია სიტყვა ღვთისა. ყოველივე მიეცემა მას, ვინც პირველად ღვთის სასუფეველს ეძიებს. ყველას გთხოვთ, მოიხსენოთ 40 დღე მაინც, 29 ოქტომბრამდე ელენა ეფიმოვნა. მან მე და არა მარტო მე მრავალი სიკეთე მიყო. ბერმა ძალიან ბერმა ადამიანმა გულწრფელად დაიტირა იგი. ლიზა ბრას გდებთ, რომ მისი წერილი წაიკითხეთ. თუ ეს მართალია, ცუდად მოქცეულ ხართ. ის ისედაც წაგაკითხებდათ, მერწმუნეთ, ჩემს წერილში საიდუმლო არაფერია. სხვისი წერილების უნებართო წაკითხვა კი ცოდვაა და კიდევ უფრო დიდი ცოდვისაკენ მიუძღვის კაცს. შემინდეთ, პატიებას თხოვეთ ლიზას, თუ ეს დანაშაული ჩაიდინეთ. მოკითხვა და ღვთის კურთხება ყველას. 1951 წელი.